დაბაურეკში დასუფთავების აქცია მოეწყო. ზღვის სანაპირო ზოლის დასუფთავებაში მონაწილეობა გურიის სამხარეო ადმინისტრაციისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომლებმა ხელმძღვანელ პირებთან ერთად მიიღეს. საჯარო მოხელეება მდინარე ნატანებისა და შავი ზღვის შესართავის მიმდებარე ტერიტორია. საყოფაცხოვრებო თუ მყარი ნარჩენებისგან გაანთავისუფლეს. Municipalitetis tanamshromlebi shevikribet rom ureqis territoriaze plyazhis dasasuptaveblat მოუწოდებს ოზურგეთის მაცხოვრებლებსაც და ურეკის და შეკვეთილის მაცხოვრებლებს რომ მიიღონ მონაწილეობა და ჩვენთან ერთად ან გაგრძელდება ეს აქცია 3 დღე და დაასუფთავონ მივესალმები ამ გუბერნის მიერ და მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ დაწყებულ აქციას დასუფთავებასთან დაკავშირებით მოუწოდებ ყველა ქართველს ყველა ადამიანს რომ მიიღოს ამ დიდ საქმეში მონაწილეობა რათა ჩემმა შვილებმა და შვილიშვილებმა ჯანმრთელი და ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვროს. მიუხედავად გადაწყვეტილებას სამხარეო ადმინისტრაციასთან ერთად აი ამ აქციაში ჩაგვერთო სამხარეო ადმინისტრაციის ასევე მუნიციპალიტეტის თანამშრომლები. ეს არის ფიქრობ მაგალითი იმის რომ ყველა ადამიანს კონდეს განცდა არ დაანაგვიანოს ბუნება, მოუაროს მას და რა თქმა უნდა მაგალითი მომავალთაობისთვის როგორ უნდა მოუაროს ბუნებას თავის ქვეყანას. აქცია საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინიციატივით მოეწყო.